ესე იგი, ეხლა არის 12 საათი დაახლოებით. გუშინ 5 საათზე მომიწია დაძინება, იმის გამო რომ ვიდეოს ვაედიტებდი, წამები პრობლემები შემექნა. მოკლედ, დილის წონა ვნახოთ ეხლა რამდენი ვართ და მე ვნახოთ დილის ფორმაც როგორი იქნება, ბარემ. ოპაც, ესე იგი. სამოცდათხმეტი და 300. მოკლედ ეხლა დაველოდები, ჩავუგდი მამას. ის მეხმარება პიროვნებას გიორგის. ვნახოთ როგორ წავა სიტუაცია, როგორი კვება მექნება დღეს. მაგის წონის მიხედვით უნდა მქონოდა დღეს კვება. ხო და წონაში უფრო დავიკელი რატომღაც, როდესაც უფრო უნდა შემეკავებინა წყალი და უფრო უნდა ავსულიყავი ზევით. მაგრამ ვნახოთ როგორ წავა სიტუაცია რა. ესე იგი ვნახოთ ეხლა დილის ფორმა როგორი გვექნება. ესე იგი, ძალიან მშია. პირველის ნახევარი არის. გუშინდელიდან მოყოლებული საშინად ვინასკვები. აი ძალიან ცუდად. აი კატასტროფა არის, ძლივს მეძინა. ისედაც უძილარი ვარ თავი მისკლია მაგის გამო ძალიან. პლუს გუშინ ვერ ვივარდი შეწესივად, იმის გამო რომ ხერხემალი ძალიან დაზიანებული მაქვს და უფრო მეტკინა. დღესაც ბევრად მტკივა ძალიან, ეხლა რომ ვლაპარაკობ, ეხაც მტკივა და ძალიან დიდი დისკომფორტს მიქმნის. მოკლედ დღეს შეიძლება ცუდი ვიდეო გამოვიდეს იმის გამო რომ ცუდ ხასიათზე ვარ. მაგრამ ყველანაირად ვეცდები რომ მაქსიმალურად გული გამისკდა. ესე იგი, ჩემდა გასაკვირად გეგმები შეგვეცვალა. უცებ საშინელი დღე, იმის ხარჯი რომ უნდა მქონოდა 100 გრამ ნახშირ წყალზე დაახლოებით, უნდა ყოფილიყო დაახლოებით 100 გრამ ნახშირ წყალზე. გეგმები შეიცვალა. იმის გამო რომ გუშინდელი რიფიდის შემდეგ წონა პირიქით უფრო დავიკელი და უფრო კარგად ჩავდექი ფორმაში. ანუ დღეს მოველოდით რომ წონა მექნება დამამატებული, 80 ავწევოდი მაინც, მაგრამ არ მოხდა ასე. პირიქით წონა დავაგდეთ უფრო, რაც ძალიან კარგია. ფორმაში უფრო შევივსეთ. მოკლედ, დღესაც დაგვირეკეს ეხა ინფორმაცია რომ უთხარი გიოს, დღესაც უჭველი გჭირდება რიფიდიო. იმის ხარჯზე რომ წონა მოვიმატოთ ცოტა უფრო. მოკლედ, დღესაც გვექნება მაღალი ნახშირ წყალი, ზუსტად იგივე კვება გვექნება, რაც გუშინ მქონდა. მოკლედ ძალიან ბედნიერი ვარ, ეხლა მაშინ მაღაზიაში უნდა გავიდე, ვიყიდო ხლებცი არ მაქვს. დანარჩენი გონი ყველაფერი მაქვს მოჩენილი, ხო? ბანანი და ხლებცი არ მაქვს. ვიყიდი ბანანს და ხლებს და მოკლედ დავიწყოთ კვებები. ესე იგი, პირველ კვებას ახლა გავიმზადებ. დღესაც გვაქვს 600 ნახშირ წყალი, რაც ძალიან მახარებს. იმის ხარჯზე რომ წონა დავიკელით, პირიქით უფრო როგორც წერა თქვი. მოკლედ. ესე იგი, პირველ კვებაზე უნდა გქონოდა ახლა ისევ 3 კვერცხი, 2 გულით, 100 გრამი ბრინჯი და 1 ბანანი. მოკლედ, 100 გრამ ბრინჯს დღეს ჩავანაცვლებ შვიდ, იმიტომ რომ ახლა რაღაც ძალიან დაშვია, ძალიან დიდი ხანია და გადავწყვიტეთ რომ შვიდ ჩავენაცვლებინა პირველ კვებაზე. მოკლედ, გამოვაცხობთ პანკეიქებს და განახევთ პროცესსაც რა. დავიწყოთ, ესე იგი ავწონოთ 100 გრამი შვია.
ესეც ჩვენი შვია, რომელსაც თაფლი მოვასხით. მეკეთი YouTube-ი. უკვე ძალიან კარგად გამოიყურება. ესე იგი, ეხლა არის 2:15 წუთი. თუმე მათემატიკა მქონია. ვაფშე არც მეგონა, არც მახსოვდა, რომ მათემატიკა მქონდა რა. მასწავლებლმა დამირეკა სათხარო. ეხლა უნდა გავიქცე, მიუსწრო რაც შეიძლება მალე. საერთოდ არც კი მახსოვდა რა მომივიდა თავიდან ამომივარ და არ ვიცი, მოკლედ. ეხლა წავედი, მათემატიკაზე გავიქცევით, ეს ჩემი ორი, რომელიც გავს. მასწავლებელმა რომ აჩუქა. გავიქცევი ეხლა. მე მათემატიკის მე დიდი ალბათობით მაღაზიაში ხვალ და იქიდან ჩაგერთვებით კიდე. ეხლა წავედით სანამ გამლახის. მანქანაში ჩამოვედი. ესე იგი. წავედი დავიძայეთ. მივიდეთ უცებ. იმედია არ გავილახებით. არ ვიცი. აი მართლა არ მახსოვდა რომ დღეს პარასკევი იყო საერთოდ. თან მათემატიკა რომ მქონდა. აი არც კი წარმომედგინა რა. აი გონებიდან ისე მქონდა ამოვარდნით. კიდე კაი დამირეკა, თორე არ მივიდოდი ვაფშე. ახლა ჩავთ. იქიდან მე რო ამოვალთ, ბანანს ვიყიდი და რაის კეიქებს. და იქ ჩაგერთვებით დიდი ალბათობით ისე ხა წავედით. მივიდე რა. ალბათ არხი გამოვიწეროთ, დავალაიქოთ. წავედი. ესე იგი, გარეთ საშინელი ამოდია წვიმის. ეხლა გადმოვედი. მაგინში ვიყიდე რაის კეიქები. ბანანი 1 კილო. დღეს მეყოფა წესით. იმიტომ რომ შემედირებდი დიდი ალბათობით აღარ მიგინე რა. გარეთ რო გავიდი თავიდან თბილო და სხვათა შორის მეთქი მაიკით გავალ. კიდე კაი რომ სპორტული შემოვიცვი და მაგარი გაწვიმდა. მათემატიკაც შით გავწურეთ. ტესტები ვწერე. ესე იგი, საჭმელი გავიმზადეთ ახლა. მეორე კვება არის ჩვენი. სადაც გვაქვს 400 გრამი კარტოფილი, 80 გრამი ქათმისფილე ისე, 2 ხლებცი და ბანანი. თაფლი წინა კვებაზე ვიხმარე, ამიტომ ამ კვებაზე აღარ მექნება ახლა. ანუ ამ კვების გადავანაცვლე და წინაზე ვიხმარე, რომ უფრო გემრიელი გამოსულიყო ბლინები. ამიტომ ახლა ამას შევექცევი მე. აქეთ ეს ჩემი მოსწავლე რომიც არიცით, რო იცოდეთ. მოკლედ ამას მივით მე ხა და მე დაგიბრუნდებით კიდე შემდეგი კვებით დიდი ალბათობით. ახლა რა ხდება? ორი კვება მქონდა დღეს. კიდე დაგვშა 5 კვება, რომელიც უნდა მოვასწროთ დაახლოებით 9 მაქსიმუმ 10 საათამდე. ასე გვიწევს მოკლედ. კიდე ორი კვება დაგვშა სანამ დარბაზში ჩავალთ. დარბაზში დღეს გვექნება კარდიო და პრესი, rest day გვაქვს, საათნახევარი ველოსიპედი გვექნება. და პრესის ვარჯიშები. მოკლედ ასეთი კომენტარი იყო, რომ სპლიტზე გვესაუბრეო რა. ჩემი სპლიტი არის ძალიან მარტივი. ყველანაირი სპლიტი მიცდია, რასაც ქვია. ყველანაირი გამოცდილება მაქვს სპლიტებზე. როგორც Arnold სპლიტი მიცდია, ისე Bro სპლიტი, ისე მიცდია ასევე upper lowerიც მიცდია, full bodyც მიცდია. მოკლედ ჩემი სპლიტი არის დღესდღეობით, აი ახლა ამ მომენტში. სამშაბათს ვაკეთებ ესე იგი მკერდს და ტრიცეპს. შემდეგ ხუთშაბათს ვაკეთებ
ზურგს და ბიცეპს, შაბათს ვაკეთებ მხრებს და კვირას ვაკეთებ ფეხებს. დასვენების დღეებში კიდე ორშაბათი, ოთხშაბათი, პარასკევი გვაქვს კარდიო და პრესი მხოლოდ. ანუ კარდიო ყოველდღე გვაქვს, აბსოლუტურად ყოველდღე, ხოლო დასვენების დღეებში უბრალოდ პრესაც ვამატებთ, იმიტომ რომ ქოურ სისტემა, ასე ვთქვათ, იყო ასეთი პროპაგანდა, რომ პრესი სამზარეულოში ყენდება. მოკლედ, პრესი სამზარეულოში ჩნდება, დაყენებით დაყენდება. რის გამოც წინა შეჯიბრზე შემომჩნიე, რომ პრესი არ მქონდა. მოკლედ, ამის გამო პრესი ჩამოჩება, არასდროს არ ვავარჯიშებდი და ახლა მინდა რომ წამოვწიო. სიღრმეებს, პრესის სიღრმეებს, კუნთის სიღრმეს ვარჯიში იძლევა და არა კვება. კვება აჩენს, მაგრამ სიღრმე საჭირო არის. ამიტომ პრესი გვაქვს ყოველ rest day-ზე კარდიოსთან ერთად. მოკლედ, ეს არის ჩემი სპლიტი. ეხლა გავიმზადებ შემდეგ კვებას. შემდეგ კვებაზე გვაქვს თუ სწორად მახსოვს 100 გრამი ბრინჯი ბანანთან ერთად. გონი rice cake-ები გვაქვს კიდე? არ მახსოვს. არა, ბანანი, 100 გრამი ბრინჯი და 80 გრამი ქათმის ფილე გვაქვს შემდეგ კვება. მოკლედ, გავამზადებ და დაგეგმდებით ისე. ჩართე? იქ რა არის? ორი ფლავი საკმაზე ეტევა და წამოვიდა. ისე ბოლო შენც და გამოგაჩირო. გამასინჯო ახლა. გამასინჯო გემრიელობა. ისე და გამოგაჩენ. გამომაჩინე. დე, გამომხედე. ოტო გადი. გამომხედე, დე. დე, რა უნდა გააკეთონ? უთხარი არხი გამოიწერონ და ვიდეო, როგორ? ესე გამომვალცოდე. დე, გამომხედე და უთხარი. ჩემი მორცხვი. ატია ხარ, მოჭერია კადრი თორე. არა, ამას ჩაგისო. ბრინჯი გავიკეთეთ. საკმაზე ვიხმარეთ, არ ვიცი. ქათმის ფილეც მზად არის. მარილი დაგვავიწყდა, მარილს მოვაყრი და ჩავუჯდები ახლა. ესე იგი, ახლა pre-workout meals ვჭამთ. სადაც გვაქვს 400 გრამი კარტოფილი, 80 გრამი ქათმის ფილე, ზეითუნის ზეთი ისევ 5 გრამი, მარილი, ოდნავ ბევრი, 2 rice cake-ი, თაფლთან, 20 გრამ თაფლთან და ბანანთან ერთად. ერთი ბანანი 100 გრამი დაახლოებით. ესე იგი, აგერ ჩემი მილი. ეს ძალიან გემრიელია, ძალიან მომწონს. აქეთ მათ გრეგოს უყურებთ. დარბაზში შევხვდებით მოკლედ. ახლა გამოვიდით. დარბაზში მოჩავიდით. მოკლედ. უნდა ვიყიდო. სანამ დარბაზში ჩავალ, აფთიაქში შევალ, მაგნეზიუმი უნდა ვიყიდო უეჭველი. მართლა საშინელი ტკივილები მაქვს, ღამეები არ მძინავს მაგის გამო და შუა ღამე ერთი შეიძლება 5 ჯერ გავიღვიძო იმის გამო, რომ თითი გამენასწროს ან ფეხი, ან წელი, ან რაღაცა ზურგი. მოკლედ, მაგნეზიუმს ვიყიდი, ახლა შევალ PSP-ში ან სადმე რომელიმე აფთიაქში. დიდი ალბათობით ისეც ვიყიდი, რომ სადღაც 2 თვე მეყოს. ახლა ჩავდივართ, უნდა გავაკეთოთ პრესი და კარდიო საათნახევარი. დღეს გვაქვს როგორც გუში მქონდა მაღალი ნახშირწყლის დღე, მცირე ჩატვირთვა არის ეს ჩვენი. დღეს ეს იმიტომ გვაქვს, რომ ჩვენი წონა, რომელიც დილას ავიწონეთ, იყო უფრო ნაკლები ვიდრე გუშინ. მიუხედავად ჩვენი წინა ჩატვირთვისა და ამის გამო ვიწევს ახლა დღესაც ანალოგიურად, ასე ვთქვათ, high carb day. 600 კარბი გვექნება მოკლედ დღეს. აკვნა შემეხვია. ხო და მოკლედ ესე იგი. დავკრუგავ, ეგ პრობლემა არ არის ახლა.
სუნთქვა მიჭირს ცოტა ისევ, იმიტომ რომ გამოსვლამდე მივიღე rice cake-თან ერთად და თაფლთან და ბანანთან ერთად ისევ ყვევა. რაღაც ინსულინი ამიწია და ცოტა გამბერა, მაგრამ არა უშავს დარბაზამდე ჩვეულებრივ გამოსწორდება ეს ყველაფერი. თან ეხლა ცოტა ცხელა მანქანაში. შუშა რო ჩაუწიო ხმა გაფუჭდება და ეგეც არ მაწყობს. ამიტომ ნახოთ რა. ესე იგი ეხლა აფთიაქში შემდეგ დარბაზში და დარბაზიდან ჩაგერთვებით წესით უკვე workout-იდან. ესე იგი გავუარეთ ჩვენს მაგას. კიდე ერთ საერთოდ ესე იგი დარბაზში მოვედით. ეს ჩვენი hardware. აგერ დავაყენებ სადმე ახლა. მოიცა, ჩემ ადგილას შევარდები. იაბი დარბაზის წინ. ოპ, რომელი უფრო მეტი კარგი ვარ მომიწიოს და ეგრევე გამოვიდე დარბაზიდან და ჩავიზე მანქანაში, სახში გავგაზო.
11 საათი ხდება. დარბაზიდან მოვედით. მოკლედ დედიკოს თხოვე და გამიმზადა კვებები. ის გამო ძალიან მიყვარს. ანუ ვერ ვახსენებდი გამზადებას და ყველაფერს ერთად, იმიტომ რომ კიდე ერთი კვება გვაქვს დარჩენილი და ვთხოვე დავუვეგე კარდიოზე როცა ვიყავი, რომ მეთქი თუ შეგიძლია კარტოფილი მიდევს მან და ქათმის ფილე თქო და რომ უბრალოდ აირფრაიერში ჩაყარო და შემიწვა მეთქი და რომ მოვედი დამახვედრა ასე. ესე იგი, აქ გვაქვს rice cake-ი, ბანანი თაფთან, ისევ 80 გრამი ქათმის ფილე, 400 გრამი კარტოფილი და სალატის ფურცელი ცოტა. მოკლედ დარბაზიდან არ ვიცი, ძალიან დავიღალე, ძალიან უხასიათოდ ვარ რატომღაც. შეიძლება ძილის გამო არის, უოჭველი უნდა გამოვასწორო ეს ყოველივე. დღეს ვეცდები რომ ადრე მოვჩე ედიტს, ავიდეოსი და დავიძინო და ხვალე ავტვირთავ ახალ ვიდეოს კიდევ რა თქმა უნდა, ყოველდღე ვცდილობ რომ ეს გავაკეთო. მოკლედ მე ამას ხა შევჭამ და მე დაგიბრუნდებით ის ხა ისევ, თორე ვერ ვლაპარაკო. ძალიან ენერგია გამოცვლილი ვარ. წავედი და აბაი. ბოლოკვება არის. პირველი ნახევარია. ცოტა გამეწელა ისო, მაგრამ ხაზე გიორგი ყავს. აქეთ ვიდეოს პროცესი მიდის უკვე ედიტის. ჯერ არ დამიწყია, მაგრამ მალე დავიწყებ. მოკლედ ახლა ამას მივირთვე. ეს ხვალ დაიდება დიდი ალბათობით დილას და დაგემშვიდობებით ახლა. თუ გაგისწორდებათ, გამოიწერეთ არხი და ლაიქეთ. ახო ბოლოკვებაზე მაქვს 100 გრამი ბანანი, კი არა, 200 გრამი ბანანი და 100 გრამი ბრინჯი მხოლოდ. არანაირი ცილა, არაფერი. ეს არის აბაჰოთ შვიდობიანი საღამო, დღე, დილა, როდის უყურებს, არ ვიცი. აბაჰეთ